ჩვენი მიუღებელი ხელფასების, რომელიც შეჭმულია ვიღაცის მიერ. Რეფერალური საავადმყოფოს თანამშრომლების სახელფასო დავალიანების დაფარვას წელიწად-ნახევარზე მეტია უშედეგოდ ითხოვენ. Საავადმყოფოს ყოფილმფლობელებს ვალი 2011-2012 წლებში დაუგროვდათ. Მედიკოსები აცხადებენ, რომ ჯამში თანხა 1 000 000 დოლარს აღემატება. Ჩვენი თანამშრომლების, გოსპიტლის თანამშრომლების მოთხოვნა არის ის, 2011-2012 წლებში დავალიანების გასტუმრება. იყო მხოლოდ და მხოლოდ დაპირებების სხვა მეტი არაფერი. Არანაირი თქვათ ისეთი, ნუ ჩვენი მხრიდან იყო, რა თქმა უნდა, მოთხოვნა იმისა, რომ დროულად ყოფილიყო დაფარული ჩვენი კუთვნილი სახელფასო დავალიანება, ჩვენი შრომის ანაზღაურება, რომ გვიარსება უბრალოდ და იყო მხოლოდ და მხოლოდ დაპირება. Ამ დაპირებებში გავძელით 6-7 თვის ისე უფრო მეტი ხანი. Და დავჭით მაინც უხელფასოდ. 2010 წელს ეკონომიკის სამინისტრომ რეფერალური ჰოსპიტალის საინვესტიციო პირობებით პოლონურ კომპანიას იმას გადასცა. Უცხოელ ინვესტორებთან ერთად მისი მეწილეები ნოდარ კევლიშვილი და ლევან წირღავაც იყვნენ. 2012 წელს დოკუმენტებში კიდევ ერთი მეწილე, ფრიდონ რუხაია ჩნდება. Საბოლოოდ საინვესტიციო პირობების შეუსრულებლობის გამო ზივას საავადმყოფო ჩამოერთვა. ბანკის დავალიანების გამო კი შენობა აუქციონზე გაიყიდა. Ამის შემდეგ რეფერალური საავადმყოფო კიდევ რამდენჯერმე გასხვისდა. Დღეს კლინიკის შენობა კომპანია Sunstone Medical-ს ეკუთვნის. Სამედიცინო საქმიანობას კი რეფერალური ჰოსპიტალი 2012 ახორციელებს. Იძულებული გავხდით ეს პერსონალი, მათ შორის მეც, როგორც ამ ძველი დაწესებულების ექიმი, ერთ-ერთი ექიმი, გავაგრძელეთ მუშაობა. Ну, დღეისათვის ეს პრობლემა, თქვა, სახელფასო პრობლემა არ არის, საავადმყოფო ფუნქციონირებს ჩვეულებრივ რეჟიმში თითქმის. Მაგრამ იმ ძველი დავალიანების გადამხდელი პიროვნება არ ჩანს დღეს. Რეფერალური საავადმყოფოს პრობლემებს იცნობენ ჯანდაცვის სამინისტროშიც. დავით სენერგენკოს განცხადებით საკითხზე მუშაობა მიმდინარეობს, თუმცა როგორ და რა ვადებში მოხდება პრობლემის გადაწყვეტა ამ დროისათვის ცნობილი არაა. ჯანდაცვის მინისტრი სახელფასო დავალიანების დღემდე არსებობას საავადმყოფოს რამდენჯერმე გასხვისებას უკავშირებს. Რეფერალურ საავადმყოფოში ყველაზე მთავარი პრობლემა არის, რომ მოხდა რამოდენიმე ნაბიჯიანი, მინიმუმ 4 ნაბიჯიანი გასხვისება, სხვადასხვა მეპატრონეები იყვნენ სხვადასხვა პერიოდში და ეს საწყისი ვალდებულებები, რაც იქ არსებობდა გაყიდვის სანაცვლოდ ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, დავალიანებების გასტუმრება, ჩაკარგულია ამ გასხვისებებს შორის. Რეფერალურ საავადმყოფოში არსებულ დარღვევებს წელიწადზე მეტია ფინანს და სამინისტროს საგამოძიებო სამსახური იკვლევს. Უწყებაში საქმის დეტალებს ჯერ არ ახმაურებენ და არც იმაზე საუბრობენ, გამოძიების დროს ვისი ბრალეულობა გამოიკვეთა. Საქმე ხება 182 მუხს, ეს არის მიწისება გაფლალვა, კერძოდ მეორე ნაწილ სამეტაბზე მხოლოდ ამ ინფორმაციის მოწოდება შეგვიძლია, მიმდინარეობს ინტენსიურად საგამოძიებო მოქმედებები. Ვის დაეკისრება მომხდარზე პასუხისმგებლობა და გაუსტუმრებენ თუ არა სახელფასო დავალიანებას რეფერალური საავადმყოფოს თანამშრომლებს გამოძიების დასრულების შემდეგ გაირკვევა. Ფინანსური პოლიცია დასკვნას ორ თვეში დადებს.